ანალიტიკოსი, მივესალმებით მას. გამარჯობა ბატონო ლევან. საღამოშიდობის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენი შეფასება როგორია? საკმაოდ დიდი კრიტიკა მოყვა ოპოზიციის მხრიდან საქართველოს ხელისუფლების რეაქციას და ისინი ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ერთი დააყენა დარტყმის ქვეშ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობა და მეორე თავი შეირწყვინა ფაქტობრივად, იმიტომ რომ წინასწარ ცნობილი იყო, რომ ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწევდა და ეხლა გამოვიდა, რომ მის დემარშს არავინაც ყურადღება არ მიაქცია და პირდაპირ სილა გააცნეს ფაქტობრივად უკრაინიდან. თქვენ რას ფიქრობთ? დავიწყებ თქვენი შეკითხვის ბოლო ნაწილით, რომ მე მგონი პირიქით მოხდა. მე ერთხელ არ შემილია ადამიანს, რომელსაც ძალიან დიდი სიმპათიები გამოჩნია უკრაინული ხალხის მიმართ, რომ ერთგვარი სამძიმარე არ გამოუცხადო მათ ამ სააკაშვილის დანიშვნასთან დაკავშირებით, თუმცა ვერანაირად ვერ გავიზიარებ იმ უბედურებას, რაც მომავალში შეიძლება სააკაშვილმა დაატეხოს მათ. ამბინარ ეკიდან, რომ ეს არის ძალიან საფრთხის მატარებელი პიროვნება და ჩვენ თუ გავიხსენოთ მის ქმედებებს, თუ რაებია გაკეთებული თავის დროზე თუნდაც საქართველოში, განსაკუთრებით ბოლო წლებში ხაზზე გაუსვა და არანაირად არ შეიძლება რომ დავიწყოთ ჩვენ თუნდაც 2008 წლის ომში ჩადენილი მისი საკმაოდ მძიმე დანაშაულები, რაც ეხება ჩვენი ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების არ გაფრთხილებას იმ საფრთხესთან დაკავშირებით და ისინი დატოვა ყოველდღიური ევაკუაციის გარეშე. ეს ერთი. არ გაფრთხილა მშვიდობიანი მოსახლეობა, რეალურად დიდი საფრთხე მოდიოდა რუსეთიდან და თქვენ გახსოვთ ალბათ რომ ომის პირველ ეტაპზე ძალიანად მაშინდელი ხელისუფლება სამწუხაროდ ძალიან დეზინფორმაციას. ეს გასაგები ეს ყველაფერი ვიცით ბატონო ლევან. აი ეს ყველაფერი ჩვენ ვუთხარით უკრაინელებსაც, მაგრამ უკრაინელებმა არ მოისმინეს ეს ყველაფერი, ამაზე ვსაუბრობთ და მაინც დანიშნეს და ეს არის თუ არა სილის გაწვნა ჩვენი ხელისუფლებისთვის მათი მხრიდან. არავითარ შემთხვევაში და მე უბრალოდ დავასრულებ რომ ერთი ეს, მეორე ასევე აუცილებლად უნდა გვახსოვდეს რომ რა დანაშაული ჩაიდინა მან როცა მიატოვა ჩვენი დახოცილი გმირი ბიჭები და რო არა საპატრიარქო მას არავითარი პატრონი არ გააჩნდათ და შემდგომი მისი ქმედებები, რაც საქართველოში აქვს ჩადენილი, დაწყებული ადამიანის უფლებების დარღვევის ხასიათით იქნებოდა თუ სხვა, ეს ძალიან სერიოზული საკითხია და ამის გარდა არ დავგავწევ, რომ სააკაშვილი არის ჯარდებული ჩვენი ქვეყანაში, ჩვენი სასამართლოს მიერ. ხო და აი მიუხედავად ამ ყველაფრისა, რატო დანიშნა უკრაინა თქვენი აზრით? რატო არ გაითვალისწინა ჩვენი ხელისუფლების პროტესტი? პროტესტი გამოიწვია იმამ, რომ სტრატეგიული პარტნიორები ესე არ უნდა იქცეოდნენ ერთმანეთთან მიმართებაში, როდესაც კრიმინალს ფაქტურად ნიშნავ რაღაც თანამდებობას. მიუხედავად იმისა, უკრაინულმა ხალხმა გამოხატა, შეიძლება ითქვას, ერთგვარი ანტისიმპათია სააკაშვილის მიმართ, განსაკუთრებით პარლამენტში წარმოდგენილმა უმრავლესობამ, როდესაც მიიღო საუბარი სააკაშვილის ვიცე-პრემიერად დანიშვნას მოიხსენება და ვერანაირად ვერ გავიდა ეს საკითხი, მათ შორის პრეზიდენტ ზელენსკის მომხრე პარტიისთან დაკავშირებითაც კი. ეს საერთოდ გამოიწყა ის რიგიდან მოიხსნა. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ სააკაშვილი დაინიშნა თანამდებობაზე, რომელსაც მე პირადად არ ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი თანამდებობა, პირიქით. ცოტა შეურაცხყოფელიც არის, ვინაიდან დავიწყოთ იქიდან, რომ სააკაშვილმა თავის დროზე ისტორიაში ანალოგსაც ვერ იპოვით. ბატონ მერაბ, რომ ქვეყნის პრეზიდენტი უარს ამბობს თავისი ქვეყნის მოქალაქეობაზე იმის საფასურად, რომ წავიდეს ოდესაში გუბერნატორად, რაც რა თქმა უნდა თანამდებობრივად ვიღაცისთვის შეიძლება დიდი თანამდებობა გახდეთ, მაგრამ ყოფილი პრეზიდენტისთვის ალბათ ცოტა სასაცილო თანამდებობა. ამაში გეთახმებით ყველაფერში, ბატონო ლევან, უბრალოდ სხვა რამეს გეკითხები. აინტერესება გარკვეული ფულის შევნასთან დაკავშირებით. დღესაც იგივე სურათია. მე მივედი ახლა ზუსტად თქვენი შეკითხვაზე პასუხის გასაცემად, სააკაშვილის ინტერესი რა არის, ხო? როგორც წესი, თავისი ავანტურისტული ქმედებებით რაღაცები აურდაურიოს უკრაინის პოლიტიკაში, არ გამოურიცხავ იმასაც, რომ ეს რუსული ხო, მაგრამ ზელენსკის ინტერესი რა არის? მე ამას გეკითხებით, ბატონო ლევან. ანუ ყველაფერი ამის მიუხედავად, რომ მან იცის, თუ შეიძლება დავასრულებ შეკითხვას, მან იცის, რომ ის საქართველოს სასამართლოს მიერ არის გასამართლებული. იცის, რაც თქვენ მოყევით, რომ რაღაც ცუდი საქმეები აქვს საქართველოში გაკეთებული. ასევე იცის რა დაემართა პოროშენკოს, როცა სააკაშვილი დანიშნა თანამდებობაზე და პლუს მოისმინა საქართველოს პრემიერ-მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრის პროტესტი. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი გვერდზე გადადო და მაინც დანიშნა თანამდებობაზე. რა არის მისი ინტერესი ეს ერთი და მისი მხრიდან ეს ჩვენ შეიძლება თუ არა როგორც სილის გაწვნა ისე აღვიქვათ საქართველოს ხელისუფლებისთვის. არავითარ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მე ზელენსკის მხრიდან რატო გაკეთდა ესეთი ქმედება და რატომ მიიღო მან ასეთ გადაწყვეტილება, ცოტა ძნელი ასასნელია, თუმცა ერთ-ერთ ვარაუდს მაინც გამოთქვამდი, რომ როგორც ან ზელენსკიმ გადაწყვიტა ჩაატაროს ერთგვარი ექსპერიმენტი, თუმცა ეს ექსპერიმენტი არის ძალიან ცუდი. მე შემიძლია თამამად გითხრათ, რა თქმა უნდა, ეს შემოსაზრება, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დამეთანხმება
არა მარტო ის ადამიანები, ვის დღესაც თქვენ ეთერს უყურებენ, არამედ სხვა ადამიანებიც, არა მარტო საქართველოში მოღვაწეები, კიდევ ერთხელ გკიცებულება იმისა, რომ უკრაინაში ძალიან ბევრი ფიქრობს ესე, რომ ეს არის ძალიან დიდი საფრთხის მომტანი. სააკაშვილის ფაქტურად ყოველთვის უჭირავს ასანტი და ამ ასანტით ცდილობს რაღაცებს ცეცხლი წაუკიდოს. აუცილებლად გარკვეული პერიოდის შემდეგ ის დაიწყებს ავანტურას უკრაინაში, მოხდება დაპირისპირება გარკვეულ პოლიტიკოსებს შორის, დაიწყებს თითქოს და დევნას ვიღაც ასე ვთქვათ შეძლებულ თუ ბიზნესმენების წინააღმდეგ და ამ ყველაფერს შეიძლება გამოიყენოს თავისი პიარისათვის. აი შემდგომ ზელენსკი როგორ გამოიყენებს ამ სიტუაციას? ეს ზელენსკის პრობლემაა და უკრაინის. ჩვენი პრობლემა არის თუ არა, რომ ჩვენს მიერ ძებნილ ადამიანს ნიშნავენ თანამდებობაზე. ეს ჩვენი პრობლემა, ჩვენი სასამართლოს, ჩვენი ხელისუფლების პრობლემა არის თუ არა, იმიტომ რომ ამან ოპოზიციას ათქვევინა, რომ არავინ საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ენდობა და არც ამერიკამ გადმოგცა, არც ბელგიამ თავის დროზე, არც ჰოლანდიამ და უკრაინამ ხო არ გადმოგცა და ეხლა საერთოდ თანამდებობაზე დანიშნა. ამას გეკითხებით მე, რომ არის თუ არა ეს უნდობლობა, უპატივცემულობა ჩვენი სასამართლოს და ხელისუფლების მიმართ? ვერ ვიტყვი რომ ეს უნდობლობა და უპატივცემულობა, ეს არის კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ ერთგვარი ლაფსუსი, რაც იქნა უკრაინის მხრიდან დაშვებული, რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების ქმედებას, მე ამ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ ძალიან ნორმალური განცხადებები გაკეთდა ჩვენი მხრიდან თავის დროზე, რომ ამასთვის ყურადღება მიექციათ უფრო სერიოზულად უკრაინელები. კიდევ ერთხელ ვიძახი ამას, რომ თქვა ჩემი დიდი პატივისცემისა, ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს და ჟესტი, რომელიც დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ თქვენი ელჩის გამოწვევა ხდება საკონსულტაციო, ესეც აბსოლუტურად ნორმალური ქმედება გახლავთ და მე სამწუხაროდ მინდა აღვნიშნო, რომ ვიღაცები როცა აქილიკებენ ამ ქმედებას ცოტა გაუგებარია, რომ რა გამოსწორება გააჩნია ამ ადამიანებს საერთოდ დიპლომატიური ურთიერთობებისა ან საგარეო პოლიტიკის გარკვეული ქმედებების განხორციელებას. ამას აცხადებს დავით ზანკალიანი, რომელსაც აქ დაახლოებით 30 წლიანი დიპლომატიური გამოსვლები. თუმცა აი ჩემი წინა სტუმარი ფიქრობს, რომ ეს არის არა ზალკალიანის განცხადება, არამედ ბიძინა შიშები, რომ მას ეშინია, რომ სააკაშვილი თუ მიაღწევს წარმატებას უკრაინაში, მერე აქ ნაციონალურ მოძრაობა უფრო მარტივად გაიმარჯვებს და ზალკალიანი იძულებულია, რომ ივანიშვილის შიშები გაახმოვანოს. აი ასეთი ინტერპრეტაცია მისცეს ამას. ბატონო მერაბ, მე წინა სტუმარს ვერ დავეთანხმები ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს წინასწումრების საუბრიდან გამომდინარე, რაც მე მოვისმინე, ძირითადად ყველა ცდილობდა თავისი რაღაც პოლიტიკური ამბიციები გაემსგავნებინა და უფრო მეტიც ძალიან ხშირად ცდილობდა, რომ სააკაშვილის კი არ ელაპარაკათ, პირიქით ქართული ოცნების წინამდე გაეკეთებინათ გარკვეული განცხადებები, მიუხედავად თქვენი შენიშვნებისა თუ შეკითხვებისა. მე ასევე ძალიან გაფასებ თქვენ საკმაოდ გამოცდილი ჟურნალისტი ბრძანდებით, მაგრამ ასევე ახლა დაავაფასე, რომ საკმაოდ კარგი იუმორის გზნობაც გქონიათ, რაც ყოველთვის მისასალმებელია ნებისმიერ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი როცა აკეთებს განცხადებას, რა თქმა უნდა, ის არის მთავრობის წარმომადგენელი და ერთ-ერთი მთავრობის სერიოზული ფიგურა გახლავთ. კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ დავით ზანკალიანი არის დაახლოებით 30 წლიანი გამოცდილების მქონე დიპლომატი. ადამიანი, რომელსაც შეიძლება თქვა სამიწყინოს მართლ ბაქ ასე ნაცნობობა, საკმაოდ დიდი ხანი არ მინახია, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, მაგრამ იმედი არ იწყეს ამ შემთხვევაში, რომ პატარა ახალგაზრდა ყმაწვილი გახდათ, როცა დაიწყო მუშაობა საგარეო საქმეთა სამინისტროში. ეს გასაგებია მის გამოცდილებას არ აყენებს არავინ ეჭვის ქვეშ. მინისტრობამდე და მან ძალიან კარგად იცის, რა განცხადება უნდა გააკეთოს და რა განცხადება არ უნდა გააკეთოს და ასევე ძალიან კარგად იცის, რა რჩევები მიცეს ხელისუფლებას მაღალ წარმომადგენელ პირებს. მაგრამ მოდი მაშინ ასე შევხედოთ ამ საკითხს, ბატონო ლევან, ამ ჩვენმა დემარშმა რა შედეგი მოგვიტანა, გარდა იმისა, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენი დემარში დარჩა ასე თქვა, ანუ უპასუხოდ დარჩა და პირიქით შეიძლება ითქვას ფეხებზე დაიკიდა უკრაინამ ჩვენი დემარში და მაინც დანიშნა ეს ადამიანი თანამდებობაზე. არა, მე ესე ვერ ვიტყოდი, ახლა თვითონ უკრაინელების განცხადებასაც თუ დაუკვირდებით, ისინი საკმაოდ შეშფოთენ ჩვენი ასე ვთქვათ საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებისა და ელჩის საკონსულტაციო გამოწვევის შედეგად, მათ გააკეთეს თითქოს ერთგვარი მკვეთრი განცხადებები, მაგრამ ამავე დროს გამოხატეს ამ განცხადებებში თავიანთი კიდევ და კიდევ შეიძლება ითქვას მომავალში ბოდიშის მოხდის პერსპექტივა. იქიდან გამომდინარე თქვენს რომ არა, ჩვენ რაც უნდა მოხდეს საქართველოს ჩვენთვის ძვირფასია, ჩვენ საქართველოსთან ურთიერთობას არ გავწევთ და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ის მაინც გააკეთეს, რაც საქართველოს არ უნდოდა, ხო? საქართველოს კი აქ არ არის ლაპარაკი უნდოდა თუ არ უნდა. საქართველოს უკეთებდა, მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ საკმაოდ მეგობრულ მოწოდებას, იმასთან დაკავშირებას და შეხსენებას თუ ვინ იყო სააკაშვილი. კიდევ ერთ და კიდევ, ხო თვითონ უკრაინელებს აქვთ ამის მაგალითი, ეს ადამიანი
ჩვენ და სამწუხაროდ რომ მე ჩვენი პრეზიდენტის გახდა და კიდევ მე არ შემიძლია არ მოვიყვანო მაგალითი სხვა ქვეყნებისა თუ როგორი პატივით ეპყრობიან იმ პრეზიდენტებს, ოღონდ ისინი ფსიქიურად ნორმალურები არიან და გაწონასწორებული და ეს შეურაცხყოფი პიროვნება სახურავზე ახდება. ეხლა არ გამოვრიცხავ რა ამ ახალი თანამდებობიდან გადადგომის თუ მისი გაგდების შემთხვევაში თქვენი ხდებით ალბათ ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ სიუჟეტსაც მოამზადებდა თუ თქვენი სული ხდება მეც სიამოვნებით ანუ თქვენ პროგნოზირებთ რომ ზუსტად იგივე დაემართება რაც პოროშენკოს დაემართა ამ შემთხვევაში ზელენსკის. ვერ გეტყვით ზუსტად, იმიტომ რომ ჯერ უნდა ვნახოთ სააკაშვილი წყლიდან თუ სახურავზე ავიდა წინა შემთხვევაში, ამ შემთხვევაში წყალში ჩახტება და იქიდან გააკეთებს რაღაც სიცვლელებს, მაგრამ ფაქტია ერთი, რომ ეს იქნება დამაზიანებელი უკრაინისთვის პირველ რიგში. უკრაინას თავისი პრობლემები საკმაოზე მეტი აქვს და აი ეს ეხლა როგორი არ ვიცი, ძალიან ძნელი წარმოსახენელია, ვის თავში უნდა მოიხარშოს ესეთი რაღაცა, ზელენსკისაც ყავს თავისთავად მრჩეველები და ვინ უნდა გადაწონოს ეს, რომ ურჩიო რომ აი ამ პრობლემების თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ გადაწყვეტილებას ზელენსკი მიიღებდა დასავლელი პარტნიორებისთან კონსულტაციის გარეშე, მათთან რჩევის გარეშე? ვერ გეტყვით, მაგრამ კიდევ მე ცოტა ეჭვმეპარება დასავლელი პარტნიორებზე, როცა ვსაუბრობ ჩვენ რომ რუსული ფაქტორი გამორიცხოთ უკრაინულ პოლიტიკაში, მოგეხსენებათ, იქაც საკმაოდ სერიოზული გავლენები არის და სააკაშვილი ყოველთვის ბოლო ეტაპზე მაინც თამაშობს რუსული, ასე ვთქვათ, სცენარის მიხედვით. თუნდაც გავიხსენოთ ლუგარის ლაბორატორიასთან მიმართებაში მისი განცხადებები და ერთ-ერთ შემთხვევა, ხომ რუსეთის ლუგართან დაკავშირებით არ მახსოვს მისი განცხადება, მაგრამ ლუგართან დაკავშირებით? დიახ. მე შეგახსენებ ლუგართან დაკავშირებით სააკაშვილმა გააკეთა განცხადება, ჯერ კორონავირუსამდე რუსები აკეთებდნენ ამ განცხადებას, რომ მათ ეჭვი შექონდათ ჩვენი ლუგარის ლაბორატორიის, ასე ვთქვათ, საქმიანობაში და შემდგომ გახსოვთ ალბათ, რომ აბაშიძე კარასინის ფორმატში აბაშიძემ შესთავაზა რუსულ მხარეს, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეიძლება ჩამოსულიყო და დაეთვალებინა ლუგარის ლაბორატორია თუ რა საქმიანობდა ის. შემდგომ ეს ყველაფერი ჩაჩვენდა. გავიდა ცოტა ხანი, სოფლიო კორონავირუსის პანდემიამ შეიპყრო საქართველოს ძვერადს და სამწუხაროდ ამ დიდ უბედურებას და სააკაშვილი გამოვიდა რამოდენიმეჯერ და გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, თქვენ ხელგეწიფებათ როგორც ჟურნალისტი გადაამოწმოთ. ხო, არა, მე არ შემხვედრია და ამიტომ გეკითხებით. კი ბატონო, გეუბნებით, მაგრამ გადაამოწმოთ, იქნებ მე ვცრუობ ამის თაობაზე და ლუგარის თაობაზე მან გააკეთა რამოდენიმე განცხადება, თითქოს და იმ მოტივით, რომ მან ჩამოაყალიბა ეს ლაბორატორია და ხაზი გაუსვარას, რომ მან აფიორად ჩაატარა ლუგართან დაკავშირებით და კერძოდ მოატყუა სენატორი ლუგარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გავიდა ცოტა ხანი კიდევ ეხლა უყურებ და გუშინ თუ გუშინზე გააკეთა თუ არ ვთქვი ზახაროვამ კვლავ ეჭვის ასე ვთქვათ დამაყენებელი განცხადებები ლუგართან დაკავშირებით. სააკაშვილი ყოველთვის ყველაფერს გააკეთებს უკრაინაში ისეც, რაც დაასხავს რუსეთის წისქვილზე წყალს. ამაში დამერწმუნეთ კიდევ და კიდევ ეს შემოსაზრება. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნახოთ და უკრაინის პრობლემა, უბრალოდ მე ძალიან გული მწყდება, რომ საქართველოს ხელისუფლება მიუხედავად იმისა მომწონს თუ არ მომწონს ეს ხელისუფლება არის ჩვენი ხელისუფლება, აღმოჩნდა ასეთ უხერხულ მდგომარეობაში, რომ მის მიერ ძებნილად გამოცხადებული ადამიანი არათუ არ გადმოგვცეს, არამედ თანამდებობაზე დანიშნეს, პლუს მისი დემარში ყურად არიღეს და მაინც გააკეთეს ის, რაც ჩვენ არ გვინდოდა, არ მოგწონდა და აქ მაგალითად ექსპერტები საუბრობენ იმის შესახებ, რომ ასეთ რო არ შეერწყვინა თავი საქართველოს ხელისუფლებას, აჯობებდა რომ კულუარულად მოალაპარაკებოდა და ხმამაღალი განცხადებები მაინც არ ეკეთებინა და ყველას არ ენახა რომ უკრაინას არ ითვალისწინებს ჩვენს დემარშს და პროტესტს. მე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ მე არ მიმაჩნია რომ საქართველოს ხელისუფლებამ თავი შეიწყვინა და აბსოლუტურად გეთანხმებით რომ ჩვენ პატივ უნდა ვცეთ ხელისუფლების ნებისმიერ გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ ერთხელ მე მაფიქრებს ის ქვეტექსტები, რასაც უკრაინელი მხარე აცხადებს და ზელენსკის უკვე რამოდენიმე გამოხმაურება ამასთან დაკავშირებით, რომ ხაზს უსვავს, რომ არა დამერწმუნეთ საქართველოს მე მიყვარს და ასე შემდეგ და მართალია გეთანხმებით რომ თუ ესე სიმპათიით ხარ განწყობილი შენი სტრატეგიული მეგობრის წინაშე ესეც აქციელი არ უნდა ჩაიდინო, მაგრამ როგორ ჩანს იქ კიდე სხვა ძალები მუშაობდნენ ამასთან დაკავშირებით, არ ვიცი ამის ზუსტი ინფორმაცია მე არ მაქვს, გამოვხდა მხოლოდ ვარაუდს, მაგრამ ამ სხვა ძალებთან მიმართებაში სააკაშვილი დაამტკიცებს აუცილებლად თავის ერთგულებას და აუცილებლად აურევს სიტუაციას. მე როგორც ვიხდით, თქვენ ფიქრობთ, რომ სააკაშვილი რუსეთის თამაშს თამაშობს. ცოტა შეთქმულების თეორიისკენ ხო არ მედიხარ? ბატონო? შეთქმულების თეორია ხო არ არის ცოტა ისეთ? რა ვიცი, რუსეთთან მიმართებაში ბოლო პერიოდში არავის არ გაუკეთებია ესეთ საჩუქარი, როგორც სააკაშვილმა გაუკეთა, ხო თავის დროზე. თქვენ ისე 2008 წლის ომს უბრუნდებით. გასაგებია თქვენი პოზიცია. 2008 წლის ომს უბრუნდები იმ პერიოდს, როცა შეგვაფრთხა ნატოსთან
ჩვენი სწრაფვა, მე გახსოვთ მისი სიცრუე და დიდი ტყვილი, რომ მაპზე უკეთეს ჯერ დავკვირდა რომ მაპს მივიღებდით, შემდეგ მაპზე უკეთესი ტერმინი საერთოდ არ არსებობს ნატოს არც ერთ ტერმინოლოგიაში მსგავსი რაღაც ბატონო, თუმცა მე როგორც ვიცი, ეს ბუშის მოფიქრებული ტერმინი იყო, ყოველ შემთხვევაში ასმუსი ესე წერს თავის ციგნში, მაგრამ ამ შემთხვევაში რომ რაღაც არ გამოგივა ერთია და მეორე არის რომ ვიღაცის ინტერესებს ატარებ ეს კიდე მეორე საკითხი. ბატონო მერა, მე ერთი რამე მინდა გითხოთ კიდევ და კიდევ დაგიდასტუროთ ჩემი პატივისცემა და შეიძლება რაღაცა არ გამოგივიდეს და ამის გამო შენგან უნებურად ან ბოდიში მოიხადო, ან სინანული გამოხატო, მაგრამ როცა არაფერი არ გამოგდის და უფრო მეტიც ეს არ გამოსული საქმე ასხავს გარკვეულად სხვა ქვეყნის ინტერესებზე და სხვის წესრიგზე, ასე ვთქვათ, წყალს, კეთილი უნდა ინებოდა ელემენტარულად ბოდიში მაინც უნდა მოიხადო, თუნდაც შენი ხალხის წინაშე. კი ბატონო, ამაში გეთახმებით იმაში, რომ რაც არ გამოუვიდა სააკაშვილს და ბევრი რამე არ გამოუვიდა, შეეძლო მას ბოდიშის მოხდა, გეთახმებით. მოკლედ, დიდი მადლობა. ვნახოთ როგორ განვითარდება უკრაინაში მოვლენები, საბოლოოდ მიაღწევს თუ არა ის წარმატებას. მარტივად მიპასუხეთ, თუ ის წარმატებას მიაღწევს, ეს იქნება თუ არა საფრთხე ქართული ოცნებისთვის საქართველოში. იცით რა, მე კიდევ ერთხელ ვიცახი რომ ნამდვილად არ მჯერა ის რომ ის რამე წარმატებას მიაღწევს, მაგრამ დაუშვათ ხო რაღაც ალბათობა, როგორც თქვენ ბრძანეთ, სააკაშვილმა მიაღწია წარმატება, ეს იქნება მისი პირადი წარმატება და გადასცა მთელი უკრაინა ალბათ რუსეთს. ეს იქნება ესეთი წარმატება და მაშინ არ ვიცი. კი ბატონო, გასაგებია. კარგი, თქვენი პოზიცია გასაგებია. ნახოთ რა როგორ განვითარდება. დიდი მადლობა. ლევან ნიკოლეიშვილი, ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით.